მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე ვარ საბა და მე დღეს მინდა გადავიღო ვიდეო რაზე. ანუ უნდა გადახვიდეთ. აი ამ არხზე, საბას ვლოგი. გავაკეთე გუშინ ეს არხი, უკვე გვაქვს 9 გამომწერი. ანუ ამ YouTube, ანუ ნახეთ. ანუ ვინც უყურებთ საბა გიგას, ზოგიერთი გამომწერი უნდა გადმოხვიდეთ მეორე არხზეც. და რატომ გეტყვით? რომ გავიქაჩებით უკვე 30 გამომწერზე ამ არხზე, საბას ვლოგზე, ანუ ვათამაშებ YouTube-ს. შეიძლება ეს საბა გიგა გავათამაშოთ ან მეორე. ანუ შევხედავთ რა როგორ წავა საქმე. ხო და ანუ ჩვეულებრივად შეხვალთ, ქართულად შეწერთ საბას ვლოგი. აჰა. და ამოაგდებს. და გამოეწერთ უნდა არხი. მადლობ კიდე 9 გამომწერისთვის. ანუ მაქვს 9 გამომწერი, გუშინ დავდე ვიდეო და 9 გამომწერი მაქვს. და მადლობთ ყველას. და გამოეწეროთ არხი და დაალაიქოთ..